Чему ты позадали могу рублево? Вагдилеб чем с автором гадаться, мать чем обхазату. Там пара авторы, мурман пара цхелия. Трещен зарад заинтересует нумарим выколеба. Патуни Давид Цинцадзе. Абхазатис сахэнцепу полковую янцам шау набада схэмбуванели. А Джалян Дрис Гамовый друг гахал театралури университетис профессори. Мундагит хатром Им чатуртхули политикури перипетиебит периодис мере тресота гадауцхуте тквентан эртат цота хелонабаза гвесаобра аксидгерები ჩაგვერთო ზუსტად იმ შავნაბადას მიერ შესრულებული უნიკალური და შესანიშნავად შესრულებული სიმღერები ჩაგვერთო და დღეს ცოტა განგვიტვირთა ჩვენი ეს დაძაბული სიტუაციები რაც ხდება თემ სოფლიოში და რა მარტო სოფლიოში საქართველოს. იმიტომ რომ თქვენ მოიხსენებათ რომ არ არის ესეთი სიტუაცია დამშვიდებელი სიტუაციები ნამდვილად არ არის სოფლიოში. Რა მოხდება ხალდაზე გარავინ არის ეს. ისევ გააქტიურდა ბირთული არაღის გამოყენების საკითხი. ისევ და ისევ სოფლიო ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას. Მიდის გამალებული ცეთი შეარაღება და თანამედროვე უახლესი ტექნოლოგიებზე დახლობით ისეთი იარაღების წარმოება და ისეთი იარაღების გამოსვლა და ისე შექმნა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მიმართულია კაცობრიობის განადგურებისაკენ და მოსპობისაკენ. Ეს იმას ნიშნავს, რომ ესე კაცობრიობა მართლაც ბეჭვის ხიზზე გადის დღეს. Მაგრამ ასეთი მომენტები ბევრჯერ ჰქონია საერთოდ მსოფლიოს და მე დარწმუნებული ვარ. Რომ ასეთი ეს მომენტი გაივლის, იმიტომ რომ ჩვენ თუ სოლომონის ბეჭედზე დაწერილ დიდ სიმძნეს მოუშველიებთ, ყველაფერი გაივლის, ესეც გაივლის. მე დარწმუნებული ვარ, რომ მართლაც ჩვენ ხვალდაზე ცოტა ამოვიწვით თქვათ უკეთეს სიტუაციაში არ მოვსები და რასთავარია ჩვენ აფხაზებთან და აფხაზებთან ერთად ჩვენ ახალი საზოგადოების ახალი სახელმწიფოს აღშენებობის გზაზე დავდგებით. Მე მასში დარწმუნებული ვარ. Თუმცა დღეს ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები ჩნდება თუნდაც ამ პოლიტიკურ სფეროში, რაზეც მე მინდა დავაანონსო თქვენთან დღეს. Ბატონ დავით მე ბოდიშს მოვხდები ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ პოლიტიკური სიტუაციების ცვალებადობასთან დაკავშირებით. Მე უახლოეს შემდეგ გადაცემებში მე მექნება ძალიან მწვავე კითხვები ამ სამართი და მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემი საკუთარი აზრი გამაჩნია, მე მაინც კომპეტენტურ პიროვნებებს მოვიწევ თქვენთან ერთად და ჩვენ ერთად ვიტყვით და ერთად გავაანალიზებთ იმას მდგომარეობას, რაც ხდება. ასეთ შემთხვევაში ცოტა უხერხულიც არის იმაზე საუბარი, რომ ჩვენ აი რაღაცა გვინდა და რაღაცა პირად ამბიციებზე ავაწყოთ და ავაგოთ ჩვენი ყოველდღიური დღე. Არა, პირადი ამბიციები არ არის აქ აბსოლუტურად, ეს უნდა დავტოვოთ განზე და უნდა ვიფიქროთ ჩვენს ქვეყანაზე, უნდა ვიფიქროთ ჩვენს სახელმწიფოების გადარჩენაზე, მის ყოველდღიურ დღეზე. ამისათვის ყველაფერი კეთდება და ვიცოდეთ თქვენ პროცესები ძალიან ძიმედ ვიდით და მე მინდა რომ მაინც ოპტიმიზმად დავრჩეთ და ეს პროცესები ისე წარიმართოთ და ჩვენ სიზნერე შევუწყოთ ხელი ამ პროცესების წარმართვას, რომ არავინ არ თქვას, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ან ხალხმა დაუშვა შეცდომები და ამის შედეგი უკვე იწვნია მათ. მოდით ახლა დავაბრუნდეთ ისევ ბატონ დავითთან ინტერვიუს. ბატონ დავით, ძალიან საცემულო აღწერთ ხე რომ მოგზანდით, იმიტომ რომ მე რამდენჯერ რომ ქონდა ბედნიერება შეუნობადაც სიმღერების მომესმინა თქვენი ანსამბლი ვენახა
და უნდა გითხრათ, რომ მაღალ პროფესიულ დონეზე არის თქვენი ანსამბლი დღეს წარმოდგენილი ის ჩვენს აფხაზეთის სტრუქტურებში, კი არა უკვე მთელ საქართველოში, და არა მარტო საქართველოში, უკვე მოიხსენება დღევანდელი სოციალური ქსელები მთელ მსოფლიოს მოივლის სანაცვლო წამებში და უკვე მთელ მსოფლიო მიცის, რომ არსებობს ასეთი ანსამბლი და რა სავარია განსაკუთრებული რაც გარსიამოცავს, აქ პატარა გოგონები ხართ ხოლმე და მასაც ვესაუბრებ მოლოცვაგონი დავითი და ეს პატარა გოგონები სოლო სიმღერებს ღირიან და განსაკუთრებით მე გამოვყობდი ეს ამ სიმღერა თქვენ მოისმენთ ჩვენი გადაცემის ბოლოს შიშნანს ანუ აფხაზურ ნანას რომელსაც ძალიან დიდი ისტორია გააჩნია და აი ეს არის ძალიან გავსის ქართველები და აფხაზების იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად გენეტიკურად ძალიან ახლო ერი ვართ თითქმის ჩვენი ეთნოგენეზისი დამტკიცდა რომ ჩვენ 40% აფხაზებსა და ქართველებს ერთი გენი გვაქვს ჩვენ წარმო 40% ეს არ არის ცოტა ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ უცხო ხალხი არა ვართ ერთმანეთზე და არავინ არ იფიქროს არავინ არ თქვას რომ ქართველი სხვა არის იგივეაცა სხვა არის და აფხაზი სხვა არის და ასე შემდეგ და ამიტომ ჩვენ ეს ერთნაირად გამიცით მე როგორ შემიდია ნანაზე მეგრულ ნანაზე ეს გული ამეჩუქდეს ისე შემიძლია მეცნობები წარმოვიდეს იმ შიშნანზე და იქ მაშინათვე წარმოვიდგება მუჰაჯირობის საშნელი პერიოდი როდესაც დედას შვილი მიყავდა ჩახუტებული ყავდა და შვილი შიმშილისგან გარდაეცვალა და მან უმღერა ეს სიმღერა იმისათვის რომ ეს შვილი მაგის კერდან არა ეგრიზა და ზღვაში არ გადაეგდოდა ის თევზების საჭმელი არ გამხდარიყო აი ეს ყველაფერს ამას ეს ისტორია მაგრამ ისტორია ეს ისტორია წაშედება ძალიან წარეც იყოს მაგრამ ამ წარე ისტორიას ხოლმე ჩვენ ძალიან კარგად უნდა გავაანალიზოთ და უნდა ვიფიქროთ რომ ეს ისტორია ჩვენთვის არ უნდა იყოს ის კვიდრის საძირკველი უნდა იყოს იმისათვის რომ ჩვენ მოვუარში რაღაცა შეცდომებზე თვალი დავუკუჭოთ შეცდომები მიუტოთ და ერთმანეთს ბოდიში მოუხადოთ ქართველებმაც და აფხაზებმაც ის რაც გავაკეთეთ, იმიტომ რომ ამნეზია არც აფხაზებს აქვს და არც ქართველებს. ჩვენ არ ჭირს არაფერი დასავიწყებელი, ჩვენ ყველაფერი გვახსოვს ძალიან კარგად, ისიც, ესეც, კარგით, ცუდით, საშუალოდ და ასე შემდეგ. არავინ არ ფიქრობს, რომ ჩვენ რაღაცები გვავიწყდება და ჩვენ ამ დავიწყების მორევში ვარ ჩახლულები. არავით ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ სწორედ რომ არ გვავიწყდება, იმიტომ შეგვიძლია სწორედ ერთმანეთს გვაპატიოთ. რომ არ გვავიწყდება თორე დავიწყებული რომ გქონდეს მაშინ ის დღეს დაპატები იქნება ეს ამიტომ ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა და იმის საშუალება რომ ერთმანეთს ვაპატიოთ და ჩვენ ახალხან თავიდან დავიწყოთ ცხოვრება და ის გაპარტახებული მხარე სადაც ადამიანები ძალიან ცუდად ცხოვრობენ დღეს და რომლებიც უბრალოდ ძალიან წარსული ცხოვრობენ თუმცა იმ წარსულში ცოტა შეიძლება უფრო უკეთესი სიტუაცია იყო ვიდრე დღეს არის მაგრამ ეს ისე ძალიან წარე რეალობა რომელიც ჩემთვის და ჩვენთვის და აფხაზეთელებს ის რომლებიც აქ ვართ არ არის მაინც და მაინც კარგი და არ არის მაინც და მაინც მისაღები და სასურველი ნამდვილად არ არის სასურველი იმიტომ რომ მე მინდა რომ ჩემ აფხაზებმა კარგად იცხოვრონ დასაბურველია ჩვენთან ერთად იმიტომ რომ აფხაზეთი საქართველოა საქართველო აფხაზეთია კარგი ბატონო და მოგვიყვეთ თქვენი ასამბლის შესახებ დიდი მადლობა მოწვევისთვის დიდი შეიქმნა რა არის რამდენი წევრი ყავთ როგორ არის არის ძირითადი სიმღერები საერთოდ ნუ სიმღერა და კულტურა მოხსნებათ ეს არის მთავარი იმიტომ რომ დღეს სიმღერები და ხელოვნებით შეგვიძლია ჩვენ საერთო ხელოვნება გავაჩნია ძალიან ბევრი აფხაზებს იმიტომ რომ აფხაზებს იმიტომ გავუსვებ მას ხაზე რომ აი თქვენი ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება ამ კუთხით დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა გადაცემისთვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, როგორც მისი უწმინდესობა ბრძანებს ხოლმე. რწმენა არის პირველი იარაღი და პირველი ნიშანი იმისა, რომ გამარჯვება იქნება. რაოდენ ძლიერი არ რწმენა, ისოდენ ახლოს არის გამარჯვება. და თქვენ ესეთი წინა მონოლოგი ამ გადაცემისა, რაც თქვენ ისაუბრეთ, არ მინდა გულგრილად და ვერც ჩაიგვის გულგრილად რასაც გისმენთ და თითოეული ესეთი სივრცე სადაც საუბარია ესე გულმხუროლეთ აფხაზეთზე მგონი რომ ერთი მოქნეული გულთბილი ან ცივი მახვილია იმისთვის რომ ჩვენ მიზანთან უფრო ახლოს მივიდით დიდი მადლობა მოწვევისთვის დიდი მადლობა თქვენთან ერთად ვარ და ვსაუბრობ ახლა ჩვენ შემოქმედებას მე ის თაობა ვარ რომელსაც და ჩვენ მეგობრებთან ერთად რომელსაც აფხაზეთი განსხვავებულად გვახსოვს.
აფხაზეთს განსხვავებულად განვიცდით, ვიდრე თქვენი თაობა, რომლებმაც თავისი შეგნებული ცხოვრება აღზრდიდან დაწყებული სრულფასოვან შედგომამდე იქ გაატარეთ და მთელი ეს პლასტი ცხოვრების, რაც განვლეთ, ესე ძიმეთ მოხდა ამის დატოვება დროებით. ეს არის ძალიან სხვა განცდა. მეორე მხრივ, ჩვენ თაობას აქვს სხვა განცდა განსხვავებული და ეს სხვა განცდა მინდა გითხრათ, რაც საფუძველია ყველანაირი კულტურის და სულისკვეთების, რასაც შემდეგ ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენთვის აფხაზეთი არის ჩაგრული. მე არ მინახია, როგორ იქნებოდა ჩაგრული. მე არ ვიცი, როგორ მღეროდნენ და ქმნიდნენ ხასანბეგურის. არც ყანაში მიმუშავია ნადურის შემსრულებელთან ერთად და არც დემეტრე პირველთან ერთად, დემეტრე მეორეს შენხარვენახის შექმნის თანამონაწილე არ ვიყავი, თუმცა ის, რომ ეს ჩემი ქვეყნის კულტურაა და ის, რომ მე ამ ქვეყნის კულტურის მატარებელი ვარ, დაახლოებით არა ასეთი, მაგრამ დაახლოებით იგივე განცდა, რომ იქ სადღაც ჩემთვის ხელშეუხებლად არის დავანებული საოცარი მხარე, რასაც აფხაზეთი ქვია და რა შემხებლობა შეიძლება მე მასთან მქონდეს, ეს დაახლოებით არის ჩვენი კულტურა. დიახ, ჩვენ ვიცით დავით აღმაშენებელი, რომ გელათშია და ყველასთვის დიდი პატივია მის საფლავზე მისვლა და პატივის მიგება. დაახლოებით ესეთი ერთგვარად მატერიალისტური განცდაც არის ამ ნაწილის მიმართ, რომელშიც დიდი სულიერება დევს ამ ტერიტორიას გულისხმობს. რაც შეეხება ჩვენ ერთობას, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, აფხაზების და ქართველების, დიდხანს რაც ქვეცნობიერი ფიქრობდა ალბათ ამაზე, რომ რა საერთო გვაქვს კულტურული ნიშანთვისებების თვალსაზრისით. ცით კავკასიაში ისე როგორც ქართველებს, სომხებსაც აქვთ ურმულები და ურველები. კავკასიას აქვს რაღაც განსაკუთრებული სხვა კულტურა, თუმცა ამ კავკასიურ ერთიან მუსიკალურ კულტურაში მრავალხმიანობით მხოლოდ აფხაზები და ქართველები გამოირჩევა. აფხაზები და ქართველები. ეს არის ურმულები, ეს არის საინტერესო რაღაცა. კი, საოცარი ფენომენია მართლაც. პოლიფონია. დიახ, მონოდიურია სომხური და აზერბაიჯანული კულტურა და პოლიფონიურია ქართული და აფხაზური კულტურა. როგორ ხდებოდა ამის ერთი მეორეში გადაცვლა? ეს არ ამხოლოდ აფხაზებთან მიმართებით, არამედ სხვა ქვეყნებთან მიმართებითაც. ჩვენ გვაქვს რაღაც მელიზმატიკა აზიური, მეზობლობა ყოველთვის განაპირობებს კულტურაში რაღაც გარკვეულ ცვლილებებს, მაგრამ არადომინანტად. როცა ჩვენ ვსაუბრობთ აფხაზებთან ურთიერთობაზე და ვიხსენებთ, თუ რა საკრავებს უკრავენ, რა კულტურა აქვთ. ჩვენ თუ გვაქვს ბატონების კულტურა გურიასა და სამეგრელოში, სადაც თეთრი ცხვარის შეწირვა იყო და მთელი რიტუალი, აბატნები ქვია აფხაზეთში, რომელსაც ანალოგიური რიტუალი აქვს და არაფრით განსხვავდება და სხვა აი კავკასიაში არსებულ ერებს მსგავსი კულტურა არ გააჩნია. ეს საინტერესოა, ბატონ დავით, ისინი დამოუკიდებლად მივიდნენ ერთმანეთთან და ერთმანეთისგან გადაიყეს. ეს ამაზე რამეს ამასთან დაკავშირებით ძალიან რთულია კონკრეტული ნიშნულის თქმა, თუმცა კავკასიის მასშტაბით, როცა ორ ეთნოს ერთნაირი აღმოაჩნდება, მათში ერთოჯახობა გარდაუვალია. ერთი და მეორე ძმა, ან ორივე დამოუკიდებელი ძმა, მაგრამ მათ ერთი ძირი და ერთი ფუძე უნდა ქონდეს. ჩვენ ვიცით ჩონგური. იქაც აჩონგურს უკრავენ. ჩვენ ვიცით სიმღერა ასე ჩონგური. როცა ასე ჩონგური შეიქმნა ზუგულულუას მოსწავლეების და მათი ხელმძღვანელობით, სამეგრელოში მაშინვე გაჩნდა სიმღერა ოი აფხიარცა, რომელიც ერთის მხრივ ქართველები ჩონგურზე მღეროდნენ თავის განცდა და გასაჭირს, მეორე მხრივ აფხაზმა ოჯახის წევრებმა, ძმებმა, ჩვენმა იგივე ფორმა გადაიღეს და ოი აფხიარცაზე, აფხიარცაზე იმღერეს იგივე სათქირავი და განსაცდელი. თუმცა თუ ტექსტი არ იცის ვინმე, ანუ არ ესმის აფხაზური ტექსტი და არ ესმის მეგრული ტექსტი, თუ ამ სიმღერას მელოდიურ ტექსტს გულისხმობ გავაერთიანებთ, ნებისმიერ მუსიკოს გაუჭირდება არამცოდნე მუსიკოს გარეთა მსმენელს გაუჭირდება გარჩიოს, სად იწყება აფხაზური და სად თავდება მეგრული. ეს ერთგვარად, ერთგვარი იმშელა საერთო ავტომატებმა. დიახ, ანუ მუსიკალური სამეტყველო ენა, ინტონირება, კილო, კადანსები, დაბოლოება, განვითარების დინამიკა, შემღერების კულტურა, პოლიფონიაში ვერტიკალური აზროვნება, ჰორიზონტალური მელოდია, მისი გადაწყვეტა, ესთეტიკური მხარეები, ეს იმდენად ერთმანეთის მსგავსია, რომ მათი ერთოჯახობა
უპირობოა და დამტკიცებულია, თუ ამას მუსიკალურ ანალიზს გაუკეთებთ. Ახლა უფრო მხატვრულად რომ შევხედოთ, უფრო მატერიალისტურად რომ შევხედოთ და არა როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, რომ გადავხედოთ სამოს. აი ჩვენთვის ქართველებისთვის რაღაცა მნიშვნელობა ქონდა ყოველთვის სამოს. ჩვენ ვახსოვს რომ ილია ჭავჭავაძის დროს საზოგადოება პროტესტს გამოთქვამდა ჩოხის ჩაცმასთან დაკავშირებით. ისინი ატარებდნენ ევროპულ ტანისამოს, იმიტომ რომ მათ გაემიჯნათ ქართული კულტურა ყაზახური კულტურისგან და ყოფილიყვნენ თვითმყოფადები როგორც ევროპული კულტურის ნაწარმი. თუმცა შეიცვალა შემდეგ მდგომარეობა, გვახსოვს ჩოხოსნების მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, პოლიტიკის მიხედვით იცვლებოდა, მაგრამ ისტორიამ ფაქტია დაგვიტოვა და შეგვიქმნა, თუ კავკასიაში გადავხედავთ ჩვენ სამოს, მივხვდებით რომ კავკასიელებს ერთნაირი სამოსის ელფერი გვაქვს ვიდრე კავკასიის მიღმა სხვა ნებისმიერს. და მათ შორის არის კიდევ იქაც ძალიან მნიშვნელოვანი, ვინ როგორ აქცენტებს აკეთებს იმ ჩოხაზე, რასაც მთელ კავკასიაში ჩოხა ქვია ამ სამოს. აფხაზებსა და მეგრელებს შორის ნიუანსური სხვაობა შეიძლება ითქვას, ვიდრე ქართველებისა და ძირითადში ერთია. ეს ისეთივე სხვაობაა როგორც გურიასა და სამეგრელოს შორის, როგორც სამეგრელოსა და აფხაზ შორის, მაგრამ დიდია სხვაობა აფხაზსა და სომხურ სამოს შორის, ან აზერბაიჯანულ სამოს შორის. ასე რომ მატერიალური კულტურიდან დაწყებული, ესთეტიური ღირებულებებით, ოჯახის მოწყობით, მაყრულების ფენომენით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, უნდა ვთქვა, მაყრული, იმიტომ რომ ეს არის ერთოჯახობის მუსიკალური აქცენტი. აი ცხენის კულტურა თუნდაც, ახლა თუნდაც ეს ხო მეგრელებსა და აფხაზებს ხო თითქმის ერთი და იგივე ქონდა ჯიშები. აი ჯიშები, ყველაფრის ჯიშები და აი ესეთი ღირებულებებით აღზრდილი ჩვენი ანსამბლი, რომლებიც ჩვენ ვსწავლობთ ამ სიმღერებს, ვაღდგენთ, ვცდილობთ შევასრულოთ, ქონდა ბედნიერება, არ ვიცი რამდენად აბსოლუტურად სწორად მოვიქეცით მაშინ, თუმცა ორჯერ დავთანხმდით რამდენიმე წლის წინ, ალბათ 7-8 წლის წინ, რომ კონცერტები გავემართა რუსეთში. ჩვენი ინტერესი იყო აფხაზეთში კონცერტის გამართვა. მოვაწერეთ ხელი კონტრაქტს, სადაც 7 ქვეყნის შემდეგ ქონდა საშუალება შევეყვანეთ ჩვენ პროდიუსერებს და ჩვენი შავნაბა და ჩვენი შავნაბა და სოჭში, რასაც ზამთრის დარბას ეძახიან, იქ გავმართეთ კონცერტი. ეს იყო იანვრის თვე, ცივი ეკატერინბურგიდან, -37 გრადუსიდან. თვითმფრინავი როცა დაჭდა სოჭში და გაიღო თვითმფრინავის კარები, მე ვამბობ 5-7 წლის წინ. ანსამბლის ყველა წევრს, აი ცრემლები რო წამოგვივიდა, ნიკაპთან გვეკვრებოდა, ისეთი ჰავა შემოვიდა, ისეთი მშობლიური, ისეთი თბილი, რომ ჩვენ ეს არ გქონია ქანდა. ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ფეხი დაგვედგა მიწაზე და წავედით რაღაც ჩვენი სოჩახუმეს აფხაზეთი არ არის. დიახ, არ არის, თუმცა ეს ის სიბტყეა და ეს ის კლიმატია, რომელიც იმის მონათესავია. სუბტროპიკულია, ნახევრად სუბტროპიკულია სოჩას და ესეც. იქეთ ვერ მოახერხეთ შესვლა, მაგრამ იქ სადაც შეიძლება და ჩაიშალა ეს პროექტი. ჩაიშალა ეს პროექტი და ვერ შევძელით, მაგრამ აი განცდა იმისა, რომ იქვე ახლოს, როგორც სამეგრელო და გურია, იქვე ახლოს ყოფილიყავი, ძალიან დიდი ქონა. არაერთი აფხაზი მოვიდა, არაერთი ქართველი მოვიდა, რომელიც იქ ცხოვრობს, არაერთი სხვა კუთხის შვილი მოვიდა და ძალიან უცნაური განცდა, მსგავსი განცდა არ მქონია ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ესეც ხომ დაკარგული ტერიტორია, ესეც ხომ ის ნაწილია, რომელიც საქართველოს ერთიანობაში უნდა იყოს და სიახლოვე აფხაზეთთან, ამ ხალხთან იყო კიდე განსხვავებული. აი მას შემდეგ გაჩნდა და გაგვიჩნდა ჩვენ სურვილი, რომ შავნაბადაში უნდა შესრულებულიყო სიმღერები და ისეთი სიმღერები, რომლებიც აფხაზებს დაკარგულია, ისეთი სიმღერები და ისეთნაირად, რომელსაც დღეს ისინი არ ასრულებენ. ვინაიდან და ასეთი სიმღერები თქვენ გაქვთ? ბევრი გვაქვს დღეს უკვე, მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ საქართველოს ოქროს ფონდმა, კონსერვატორიამ და სხვა ჩვენმა ფონდებმა და საცავებმა გადმოგვცეს ათობით ჩანაწერი, 100-ზე მეტი ჩანაწერი ალბათ, რომელიც გახლავთ რამდენიმე ათეულის წინ ჩაწერილი. არ გულისხმობ მხოლოდ 60-იან წლებს, ვამბობ მათ შორის 1930-იან წლებს. და მივხვდით, რომ დღეს აფხაზური კულტურა, ნამდვილი ავთენტიკური აფხაზური სასიმღერო კულტურა საფრთხის ქვეშ არის და არა მხოლოდ სასიმღერო ქორეოგრაფია.
ჩვენ თუ დავიწყებდით თანამედროვე აფხაზური სიმღერების შესრულებას, მივიღებდით იმ შედეგს, რაც დღეს აფხაზეთში ხდება. და გეტყვით აფხაზეთში რა პრობლემა. Რუსულ მუსიკალურ ტექსტთან არეული, სხვა ეთნიკურ მუსიკალურ ტექსტებთან არეული აქცენტები. Ogunda ar იყოს ქართული. Ogunda ar იყოს ქართული. Სხვადასხვა საკრავით ჩანაცვლებული, მათ შორის კარგად ცნობილი ბალალაიკა და სხვა დანარჩენი. Აღარ ისმინება ქართული, არ ვიცი თუ სწორად ვიტყვი ამას, მაგრამ არტიკულაციით, პრონანსით. Ეს აღარ არის ეს აფხაზური პრონანსი და ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს სიმღერები რაღაცნაირად აღვედგინა და შეგვესრულებინა და ერთ-ერთი პირველი ესეთი განათება, სადაც შევძელით, რომ აი გვეთქვა, რომ ჩვენ აფხაზეთის სიმღერის სახელმწიფო ანსამბლი ვართ და ვართ ძალიან მნიშვნელოვანი ევროპული ცხოვრებისა და კულტურის და ამ დროს ვართ თვითმყოფადები აბსოლუტურად. Ეს იყო 2016 წელს ევროპის საბჭოს დარბაზში, სადაც მსოფლიო დემოკრატიის მეოთხე მსოფლიო ფორუმის გახსნის დროს შესრულდა აფხაზური მაყრული რირარა. Საოცარი განცდა იყო, ეს იყო ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე, ნოემბრის თვე იყო, მახსოვს, როცა ვემზადებოდით და გავიაზრეთ, რომ აი ილია ჭავჭავაძე, რომელიც ესე ისწრაფოდა ცივილიზაციის შეერთებისკენ, რომ იმათვის ეს ისე ნამყოფი ერთხელ, აგაკეთე ერთხელი არა, მაგრამ ილია ჭავჭავაძე სამ წელს მარტში, კი, მარტში, როცა
zuculul ăsta, mă spinzi la mașu, anceabăze dafta, anceabăze scalceaba dadianis, da dafta, da, îți scoți el a chitul de amor cel veri sa zoga doi bis bicuit, bat, ori ia ce vreau să zerum. Istoriul și tu atcoa ilia. Tia, mașin sau țari și tu atcoa. Oh, rasa, vor alu. E și tu am mașcul la perida, am ce cu azi mașcul, ce mi e certi, ce mi se tace și tau mașc mizgoli, am ilia ce cam usot. Ce e mali patiosani, e carca și ceaiego, sau țari și tu amat la natcomida, ahla igi mațduri, pulia romelis, schoagoarat, armarta, situația, sudan, sau țari si tvoi, sau țari mireba gaugeta, mașin, zuculul, unde, stored imperiodis simhere, suasulet, ce, proța, zuculul, proța, e ce am ceva de ceadis, abhazi, ci stumrat, mașu, a început de stana, schude, bian, didi, stumar, maspin, zlobit, zuculul, a zbundi, și am avut schudeba, ești atas, lube, simhere, ta mașin, hdeba, Zuculul ăsta mier, megreli, snobili, didi, lotvaris mier, abhazului simhrebis, soflat de mozieba, ta ești gaftat pirveli precedenti, rodesați, halhuri hopidan, senaze profesiva ta uida abhazului simhre. Ta ești mohta zuculul ăsta. Megreli, lotvaris simhre. Am făcut la meu cu orbete bune. Ogon, holod zuculul ăsta, nahetai zuculul ăsta, șemdec, kirle, pachkovia, tu sorat maxos, uzda tam de halhuri simhreis ansambli sheikna svada sva soplebs da rayonebshi. Uzda tam de ansamblis da arseba da is rom chven abkhaz vitsit abkhazetchis nartebis tsnobili ansambli pirveli ukhutsesebi rom shegribes rom motivatsia gaechinat matvis isits ki megreli lotmaris taosnobit mokhta tumsa 30-iani tslebis shemdeg upro 40-iani tsletan akhlos samtskharot ise Ari Marta situația rom Platon Panțulaia te cade bicișentec sad gacra dremde vermia cu ies mi s-a plas Adamiani romelmat abhazetis cecui sada simhreli sahemtsipo ansambli qvelaze magalzo rolze ai qona sheizleba albat ase itkos 40-iani skin ai rotsa mtavdeba 37-iani naxes misi bcqinvaleba dekadaze da dekadis shemdeg rogor chans artu ise sasuroeli iqo misi ესეთი მაღალი აქტიობა ნიშნით და მიმართულებით მას პირველი მოადგილე დაუნიშნეს ჯერ აფხაზი, შემდეგ უკვე სხვა რუსეთიდან და ნენელა ხდება აი ამ ძლიერი და გამყარებული, აღზევებული თუ შეიძლება ითქვას ეთნიკური აფხაზური ხალხური სიმღერისა და კულტურის მწვერვალზე აყვანის დროს ხდება უკვე ნენელა ფერის ცვლილება და ისევ იმ პრონანსის ისევ განსხვავებული მუსიკალური თქმის, განსხვავებული ქორეოგრაფიული ფორმულების შემოტანა აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლში, რომელიც უკვე ხალხური ტრადიციული საკრავებიდან, უნდა ითქვას, რომ არა ქართულ და არა ტრადიციულ გარმონზე, არამედ აკორდეონის ჟღერადობით გადაიქცა. Რაც უკვე აი ცოტა სხვანაირი მდგომარეობა შეიქმნა და დღესაც როცა ვისმენ ჩვენ უკვე 60-იანი და 70-იანი წლების აფხაზური სიმღერების სახელმწიფო ანსამბლის მიერ შესრულებული ჩანაწერებს თუ კარგად დავაკვირდებით მათი ბგერის კულტურა საკმაოდ ფართია ისე როგორც მაგალითად რუსულ ტაძრებში ჟღერს ხოლმე ძლიერად ხმამაღლა საგალობლები ანუ მათი ბგერის რეზონირებაც კი სხვა და ეს სიმღერები დავით ჩაგეჭრები და ეს სიმღერები ახლა აფხაზების მიერ ხდება რეაბილიტაცია მისი და მისი ასე სამწუხაროდ არა ce anume samsukharot arkhdeba ეს ეგ ეტყობა ახაც ალბათ მოქმედებს და სხვა ნარატივი მოქმედებს ნარატივიც მოქმედებს ხარიც მოქმედებს ახალისებაც მოქმედებს და უნდა ვთქვათ რომ ყოველთვის ფიქრობ ხოლმე ამაზე რომ აი როდესაც 76 წელი თუ არ მახსოვს როცა შედგა ერთხელ ბრიტანეთში მსოფლიო კონგრესი სადაც ბოშებმა თავისი სახელმწიფოებრიობა დაამტკიცეს რომელთაც არც მიწა გააჩნიათ და არაფერი, თუმცა მათ აქვთ თავიანთი გერბი და თავიანთი დროშა და ნაცია შეინარჩუნეს ამ დამტკიცებით. შეიძლება ტრადიცია შეინარჩუნეს. მე მგონია რომ ის რომ დღეს აფხაზური კულტურა არსებობს საქართველოში და განსაკუთრებით მაღალ საფეხურზე დღეს არაერთი ანსამბლი ასრულებს ამას და რაც უფრო არ შევეხებით მას ახლა ამ პერიოდში რაც უფრო აქტიურად შევეცდებით მის დაცვას და აღდგენას, რაც უფრო ნაკლებად ჩავერევით მის მოდერნიზაციაში. მით უფრო მნიშვნელოვანია და გაფრთხილება, ვინაიდან მოდერნიზაცია თბილისში აფხაზური სიმღერის
Arți tu ise bunebriu garemoși. Ჩვენი ვალია ახლა ვფიქრობ ჩვენი ასამბლეა შავნაბადას და მგონი რომ სხვა ასამბლებისაც ზუსტად ისეთი ფორმით შევინარჩუნოთ ჯე როგორც გვაქვს. Შემდეგ ეს ანალოგიური ფორმები წავიღოთ თავით თავის კლიმატში, წავიღოთ თავის აყვანში, თავის გარემოში და იქ თავისი ხალხი თავისებურად სხვანაირად გაახარებს. Ვერ გაიხარებს იქაური ჯიში აღმოსავლეთში ისე როგორც იქunda გაიხაროს ნებმა. Amitom, me amis momkhrevaro maksimalurat moxtes aghdgena da aramisi formireba. Chven vtsdilobt aghvadginot da zedmitsevnit shevinarchunot ar gavaketot. Tavdapirveli misi forma, misi rogorci poiz da istoriulat rats ipo. Etnomusikologiats zogadat ots metsnierebas aqs esti fenomeni ro tu gvinda konkretuli dakarguli simghera aghvadginot da gvaqs misi fragmenti. Amistuis sasurvelia saidanats es fragmenti modis im khareshi chavidet is zhanri tu maqrulia magalitat maqarshi es fragmenti vasstavot ikve adgilovrivs miutset sashvaleba bunebrivat tvitonve moxarshon es musikaluri produkti da amoimgheron ise rogorc mat emghedet tuki genetika arsebobs me meechveba rom vinme ise imgheros rogorc megreli megruls koreografiis ariqos rasa ariqopao da Tu ești martla asia, da, mi-am zis, Gera, da, sam sam zis, mama, șuiți vizualul, da, rogor, da, o să-l da, rogor, șeri, ba, șina, gani, morali, da, argau, des, volus, da, volus, uherhula, tu ești, ba, zah, se zebe, sa na diro, džiši, as, da, mi-am zis, rogor, așa, izle, pa, si, knu, des, pe mai zis, gomer, onda, moftes, zlier conservația, zlier mușa, oba, adgena popularizație, istuis, da, imperiodis, molodini, roca, აფხაზეთში აფხაზული ენა ადგება, როცა ისინი მეგრელებთან ერთად ისევე სიღრმისეულ მეგობრობაში შევლენ, სადაც ამ სიმღერებმა მათ უმაღლეს მწვერვალს მიაღწიეს. აი შემდეგ ბატონო დავით, თქვენ ძალიან საინტერესო საკითხი წამოძიეთ და მართლაც ეს ჯერფასო ტელემაყურებლო მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი აფხაზებით ამას მეგობრებიც მოუსმენენ და ნახავენ როგორ ამ გადაცემას და მიხვდებიან თურმე რამდენი რამე ქონია. გასაკეთებელი ჩვენო ძირფას აფხაზეთელებო და აფხაზებო და ჩვენ მე აფხაზის ცნება ცოტა სხვაგვარად მისმის მე მაგრამ ამაზე არ არის ახლა საუბარი ის არის რომ აი სიმღერები უნდა აღდგეს ისეთნაირად რომ ხედავ ჩვენ უფრო ზრუნავთ და ახლა თუნდაც იგივე ეს ანსამბლი დაგერბატონი დავითის ხელმძღვანელობით ეს შავნაბადა უფრო ზრუნავს რომ აფხაზური სიმღერა არ დაიკარგოს. ახლა თქვენთან თუ ეს დღეს არ აგვაქვს ჩვენ სამწუხაროდ იმის ინფორმაცია რომ იქ არის თუ არა ეს ძველებური სიმღერების აღდგენა მოხდება თუ არა, მაგრამ ალბათ მე დარწმუნებით არსებული ამოწევი საუბრო. Magram dar tu ne poliva rom, nu, albat harxteba. Dar tu ne poliva harxteba, ce ne poliva? Dar asta scoara, asta bara la ica de tu gada vidam. De le abxaduri, abxaduri musica, dar sim grebi. Ma ce n-a cu vechi, scoa, scoa fenomen tam cu vechi, sa cum da scoa narate, tot da, scoa mi martor le vechi tam cu vechi sa cum. Pseudo folclori da, scoa ica. Ia, ia, pardon, dar. Ძალიან მაინტერესებს ახლა აი სიმღერები ჩვენ ალბათ ერთ-ერთ მაინც გავუშვებთ ხო? გადაცემაში და ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ერთი ეს თქვენ როგორ მოიფიქრეთ და რა მოგაფიქრა თუნდაც იგივე შიშნანი ეს არის ხომ ფაქტობრივად ეს აფხაზური კლასიკური სიმღერა და ზუსტად აფხაზეთის ისტორია ხელისგულზედებს ის მუჰაჯირობის პერიოდი ხელისგულზედებს ყველაზე უფრო მთლიანობული და ყველაზე უფრო ტრაგიკული პერიოდი აფხაზეთის ისტორიაში და აფხაზების ისტორიაში და თქვენ როგორ მოიფიქრეთ ეს მაინც მაინც ბავშვად უნდა ემღერა ეს და ჩემი პედაგოგი დიდი მოღვაწე ანზორი ქომაიშვილი ყოველთვის ამბობდა ესეთ ფრაზას რომ აცხონოს უფალმა ანზორი იყო დიდი პიროვნება იყო ძალიან იგი ამბობდა რომ თუ გინდა ეროვნული ღირებულებები შევინარჩუნოთ სიმღერა შევინარჩუნოთ ის ბავშვებს უნდა ვასწავლოთ და იცით თავიდან როგორც დავიწყეთ გადაცემაში საუბრად, მე მართალია აფხაზეთის მიწაზე ფეხი არ დამიდგამს. იქ არ ყოფილვარ. მაგრამ ჩემი განცდებით და ემოციურად ნებისმიერ შევეჯიბრები თუ რა განცდაა, როცა ჩვენ უკვე დავწუნდით. 30 აფხაზურ სიმღერას ძირფესვიანად შეისწავლე, მე ამას შეასრულებ, მე ამას ევროპის პარლამენტში იმღერებ, მსოფლიოს გინდა. ეს ხომ საბოლოო ჯამში ყველაფერი რწმენის ნაწილია, სამშობლო ხორწმენის ნაწილია. Tu ești un harat aps adamian, stau și stau și cu vin rogor da ițaus.
ვერ მეტყვის, თუნდაც კახელი რომ ნაკლებად მიყვარს მაზე ახური სიმღერები ვინაიდან და მე ამის მატარებელი ვარ, მე თვითონ გავხდი ამის მატარებელი. ამიტომ ჩვენი ინტერესი იყო რომ გარდა იმისა რომ ჩვენ აღვადგენდით ამ სიმღერებს, რომ არ დარჩენილიყო სიმღერები ისე თაროზე, როგორც ძველი ფირფიტიდან ახალ კომპაქტ დისკებზე გადმოწერილივით და ეს რომ ყოფილიყო რეალურად შეგრძნების და ესთეტიკის დონეზე, თვითყოფადობისა და დღევანდელობის განცდის დონეზე, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ბავშვებისთვის აღვეხსნა და მიგვეცა მისი ღირებულება. არამხოლოდ შიშნანი, არაერთი აფხაზური სიმღერა იციან ჩვენთან ბავშვებმა. თუმცა განსაკუთრებული აღმოჩნდა, ვინაიდან ერთგვარად მოგეხსენებათ პირველი მუსიკალური თუ ინტონაციური კარი, რომელიც იღება ბავშვის, ეს არის იანა. ყველაზე ახლოს მუსიკალურად სადაც ბავშვი თავს გრძნობს, რთულია მან ჩაბურო აღიქვას. რთულია მოცარტი და ბეთჰოვენი მოასმენი მოთან ფალიაშვილი. ბავშვისთვის ყველაზე ახლოს პირველი ორი ინტონაცია, რომელიც დედის იავნანას ყველაზე ლამაზად გამოზდის ხოლმე დედებს. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ შეგვესრულებინა შიშნანი, რომელიც არც თუ ისე მარტივია, თუმცა მისი ფუძე დგას იმ დედობრივ ინტონაციაზე, იმ მუსიკალურ ტექსტზე, რაც შეიძლება მარტივი აღსახმელი ყოფილიყო უფრო ბავშვისთვის. თან როცა ვუხსნით ხოლმე აფხაზეთის კულტურას, როცა ვუხსნით მის ღირებულებას, ჩვენ დანაკარგს, ჩვენ განცდებს, ბავშვები იყო მიცით გულწრფელად გრძნობენ ყველაფერს, ალბათ ჩვენგანაც რაღაც ემოციას იღებენ და თვითონაც ამას ინარჩუნებენ და იგროვებენ გულში და საბედნიეროდ ისე შეასრულეს, რომ გავოცდი და ცოტა ხნის წინ მახსენდება 28 რიცხვში, როდესაც ჩვენ ვიყავით მემორიალთან, როცა ღონისძიება გაიმართა, ჩვენს წინ ბავშვმა კანტატა წაიკითხა ფრაგმენტი კანტატიდან, ჩვენ ვარადო ვიმღერეთ და მანამდე რეპეტიციაზეც შევმღერდით ლექსი წაიკითხა, მაგრამ როცა ჩვენ განცდით შევასრულეთ ვარადო და თვითონ ლექსს კითხულობდა, ცრემლები წამოვიდა ამ ბავშვს. ანუ ის რომ ბიორეზონანსული ველი ადამიანებს შორის არსებობს და ის რომ ყურადღება, ის რომ სითბო, ის რომ არ მოვერდები ამ სიტყვას, ჩახუტება, ერთმანეთის შექება და თბილი განცდები და გადავცეთ ჩვენ მომავალთაობას, ეს მათზე მოქმედებს. ჩვენ არ შეგვიძლია მომავალთაობას წაუკითხოთ ტომეულები ჩვენი ისტორიის. ესე მოკლე ასაკის პერიოდში ვერ აუხსნით 12 და 13. ვერც გაიგებენ რამდენიც არ უნდა უკითხოთ. ამიტომ მათ უნდა მივცეთ რაღაც ისეთი, სადაც უფრო მარტივად შეიგრძნობენ. არ იცის ის ბავშვი რას მღერის, ვერ იაზრებს გონებრივად, მატერიალურად, მაგრამ ის გრძნობს ამას თავისი არსით, ვინაიდან გენეტიკურად ილექება მის მეხსიერებაში და მე დარწმუნებულია, როცა ის უკვე რასახში შევა და უკვე დაფიქრდება სინამდვილეში რა მოხდა რეალურად და ვინ არის აფხაზი, ვინ არის ქართველი და ვინ არის დანარჩენი მსოფლიო, მაშინ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის უკვე სულ სხვანაირად აღიქვამს. აი ეს არის სწორედ ის, ეს არის გადარჩენის ერთ-ერთი ტოტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თავიდანვე ჩაიდოს, რაც რისი მაგალითი ჩვენ აი რაც პარტალეთ წერლობაში, თუმცა რეალისტურად არაერთ ადამიანს გვაქვს იავნანამ რა ხნა. აი ზუსტად ეს ფენომენი. საოცრება რო გააკეთე. ჩვენ თუ აი მუსიკალურ ესთეტიკას ჩაუდეთ როგორც მათი მშობლიური დედის ჰანგი, ისინი აუცილებლად ამაზე როცა გაიზრდებიან რეაქციას მისცემენ. და მათთვის ეს რეაქცია იქნება მშობლიური და იქნება ის, რაც თავის ქვეყანასთან ერთად გააერთიანებს. ამიტომ მგონია რომ აფხაზეთთან კონტაქტი, ის რომ მომავალთაობას ვუთხრათ თუ რა არის აფხაზეთი ჩვენთვის, ვერ ვესაუბრებით იმ პერიოდის მოვლენებს, ჩვენ ვერ ავუხსნით და არც უნდა მოუყვეთ პატარა ასაკში რა ახლა ის პოლიტიკურ სიტუაციებს დიდები გაურბიან. დიდები გაურბიან და ხო, ძალიან რთულ დამძიმებაც კი მათი ფსიქოლოგიის რთული, ამიტომ რაც შეგვიძლია ალბათ ბავშვებს და მომავალთაობას მივცეთ, ეს არის ის ესთეტიკა, რომ იცოდნენ რომ ეს მათია. თუ და თუ ეს ნაწილი მათი გახდება, მთელი ცხოვრება იბრძოლებენ და ნიმალო ბატონდავით ჩვენ ცოტა დროში ვიზღუდებით, იმიტომ რომ ჩვენ სიმღერები ხომ უნდა აუცილებლად გავუშვათ და ჩვენ მსმენელები უნდა დარწმუნდნენ იმას და ჩვენი მაყურებლები, რომ თქვენ ხელსაყრელი არ მომზადებულ ხარდეთ და ამან ჩვენ გავაკეთებთ აუცილებლად, თქვენ გააკეთებთ თქვენი ძალისხმით ამას. მე მაინც ანსამბლზე მინდა რომ ცოტა გესაუბროთ. ჩვენი ანსამბლი აგერ უკვე 20 წლის გახდება, ჩვენც ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. ჩვენ ბავშთა ანსამბლებიდან მოვდივართ, ანზორ ქუმაიშვილის გაზრდილები ვართ. ჩვენ ერთმანეთი გავზარდეთ 20 წლის განმავლობაში და სწორედ ამ ღირებულებებით, ჩვენ შევიყვარით აფხაზეთი, ჩვენ შევიყვარით გურია, სამეგრელო, იმერეთი, კახეთი, ქართლი.
მთელი საქართველოს ჩვენ შევიყვარეთ ჩვენი მუსიკით. ჩვენ მქონდა ისეთი ასაკი, სადაც ბიჭობაც დაგვიდგა და იყო პერიოდი, სადაც ტყუილად და იმ ასაკის შესაფერისად ჯიხს ვიცედით ხოლმე გულზე და გვეგონა რომ ქვეყანას გადავატრიალებით, მაგრამ როცა დავინახეთ ჩვენი კულტურა დიდ წილად ესე ნაკლებად ნაპატრონები. როცა დავანახა ჩვენმა პედაგოგმა თუ რამდენი იყო საპატრონო. მივხვდით რომ პროტესტის გამოხატვა ეს არის შენი საქმის თავდადებულად კეთება. და ჩვენ შევეცადეთ რომ ჩვენი პროტესტი ყველა პროფესიონალიზმის დონეზე საქმის კეთება ერთია, მაგრამ პროფესიონალური დონეზე უნდა იყოს ის საქმე გაკეთებული, რომ იმას იმას უკვე სხვა გზა უნდა დაუტოვო მას. დიახ, არასწორი მიმართულება რომ მისცეს ვინმე, მე ასე მესმის. სრულად, კი, ამას ვიაზ, ამას ვამბობ და გულისხმობ, რომ ჩვენი პროტესტი ამ შემთხვევაში ვერ იქნება ძალმომრევობით, იმიტომ რომ არ გვაქვს ამის რესურსი ახლა, თუმცა არის სხვანაირი ესთეტიკური მაღალღირებულებრივი ისეთი რაც შეიცვლება კიდევ თაობები, კიდევ მოვადამაც ის ჩვენები იგრძნობენ აფხაზეთს. აი სხვები არ ვიცი რამდენად იგრძნობენ აფხაზეთს ის სულ. ბატონო დავით, დიდი მადლობა თქვენ შესანიშნავად და ხასიათეთ შესანიშნავად ისაუბრეთ იმ საკითხებზე, რომელიც მართლაც ძალიან აქტუალური ყოფილა თურმე ჩემო ძირფასო ტელემაყურებლებო. Da, ce nu e gona rom, virat sa ce le bai gona, adros singer, adros muzica zia sau bare, adros cultura zia sau bare, sa sa im soplio teli, soplio mizina ședga, da, sa șemde, etc. Singer, da, cultura, ca ce mi o baga da arcina. Da, ce nu, imi dau ce te bai cultura rom, ce nu, marta tim ceaș mare te bai mimo, omed, ma da im sa șine, da, ma trebuie să am oculat. Da, mi dau ma da, da, guarcinus. Ar შეიძლება დღეს თუნდაც იმ ასობით უკრაინაში დაღუპული ბავშვების ხსოვნას უნდა მიეძღვნათ ის სიმღერა, ის შიშნარი, რომელიც იმ ერთმა აფხაზმა ქალმა თვითონ აღმოხდა და თვითონ რომ იმღერა მე ეს მთელ აფხაზეთს კი არ მოედო, მთელ საქართველოს და ალბათ ცივილიზებულ სამყაროს სადმე მუსიკაზე და სადმე სიმღერაზე საუბარი, მე დარწმუნებული ვარ რომ ეს სიმღერა ყველგან თავის სიტყვას იტყვის. Ყველას გულამდე მივა, ისე ყველას გულის სიმებს შეურხევს, იმიტომ რომ აქ ის იმხელა სიმართლე და იმხელა ჭეშმარიტებაა ჩადებული და აქ იმხელა ტკივილია და ეს ტკივილი არ არის კონკრეტული ერთი აფხაზი ქალი ტკივილი, ეს არის ზოგად საკაცობრიო ტკივილი, იმიტომ რომ პატარები არ უნდა კვდებოდნენ, პატარები უნდა იზრდებოდნენ, იმიტომ რომ მერე ისინი ადამიანები ხდებიან და მერე ისინი მათ წინ მიყავთ ეს საზოგადოება და ეს ცხოვრება. Ამდენად ბატონმა დავითმა დღეს ისე კარგად ისე შესანიშნავად ისაუბრა იმ თუნდაც იმ მუსიკალურ ნაწილზე, თუნდაც იმ აფხაზეთში დღეს მე ვიტყოდი რომ მე დასხმას გავაკეთებ ბატონ დავით თქვენი ნათქვამიდან, რომ დღეს კრიზისია თუნდაც ეგვე მუსიკალური კუთხით და თუნდაც იგივე სიმღერით თვალსაზრისით და მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში რაჟდენ გუმბაი ასეთი ანსამბლის ხელმძღვანელი დიდებული პიროვნება და ბოლოს თბილისის კონსერვატორიაში მიიღო განათლება და ქართველი კომპოზიტორების, ქართველი მეცენატების მხარდაჭერით შედგა როგორც დიდი აფხაზი კომპოზიტორები საქართველოში ღებულობდა განათლებას, თეატრები, ქორეოგრაფია, კომპოზიტორები ყველა იყო ყველა ისინი აღებულობდნენ განათლებას, მე მიდიოდნენ და აფხაზეთში აგზელებდნენ და მე რაიდენ გუბას კონცერტი მახსოვს, ძალიან პატარა ბავშვი ვიყავი და აი იქიდან მახსოვს და აი დღესაც ჩემს გონიერებაში გონიერებიდან არიშება მისი ეს ადამიანი როგორი კაცი იყო, როგორი წარმოსადეგი, როგორი მართლაც კულტურის განსახიერება და ასე დაპირონება და ის სიმღერები და თქვენ რაც თქვით ახლა ყველაზე მთავარი რა თქვენ ძანეთ ბატონო დავით ის არის რომ თუმცა ის ძველი მივიწყებული სიმღერები თქვენ უკვე ამოსწიეთ. ეს მივიწყებული სიმღერები თქვენ უკვე გააჟღერეთ, თქვენ უკვე ამღერეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამ სიმღერებით უნდა შევიდეთ აფხაზეთში. და აფხაზეთში ეს რომ შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ახლა საქართველოს რაღაცა უნდა, საქართველოს რაღაც მეორე ფრონტის გახსნა უნდა, რაღაცას აღდგენა უნდა. ჩვენ იცით რა, ჩვენ ერთმანეთთან მისასვლელი გზები ჩვენ ამ კულტურიდან უნდა დავიწყოთ. აი კონტროლის ნახვათ, რა ჩვენ თუ იარაღი მიუშვით ერთმანეთ, მაშინ ჩვენ დაღუპულები ვარ და ისინი დაღუპულები. თუ დღეს საქართველოში ანსამბლები არ შეასრულებენ აფხაზურ სიმღერებს. დიახ. მეორე მხარეს ისეთი მდგომარეობაა, ამიტომ ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩვენი დახურული ნეოტური კომუნიკაციები. აფხაზური სიმღერები გაქრება. რაც ნიშნავს, რომ
etnicuri, cultura, sahez da gargaus. Ai. Da sadat sa vandat auide, ce-i teritoriul, ce-i cultura, va da lipit. Sau am culturi smatare, globaz dau ca tot. Am intomat zgonir, cam sa cu trebuie concepția. Da, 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 da. Ești sa-și iubiți în așa greu, altfel mereu, cultura, sahez da, am s-o plui, da, interesat, da, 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 am mereu armovit, dar armovit, azi, să rămân finalul, că bine, ia se ora să din smer mare, merit cu an, matroiesc, cartul, ce mă rog, ia se ce nebuie. Nu, asta e asta, grăbiți, sunt humrul. Tu îi faci tale mai problemă. Didi m-a dat oameni de bat, onda uite, gada u hado, drumandeli, trici, da, marta, șase ani, și avea țalien sa interesul sa obrisui, da, dar sa varie, mechi de bat, sa trebuie, mi-o rog, da, eu ne mitrăm, bat, m-a dat oameni, mă uite, ana ta, uite, așa, una, bat, ați mers, ia sub eu, scrinvale, sunt grăbiți, da, Cântaneta, când am simțit movimentul, mă dar tu ne poți vara, el anic ma copile pe gărtă dar ce? Tidi tidi ma doba mă uva ce vedam. Tidi ma doba nu vei avea cântăstorat. Tidi ma doba cântăstorat.